საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსის ბუგარ მამედოვის განცხადებით წელს მარნეულის მუნიციპალიტეტში სულ 175 ტენდერი გამოცხადდა, აქედან 150 უკვე შესრულებულია. შესრულებულ სამუშაოებზე 4 მილიონი ლარი დაიხარჯა, 1.900.000 რეგიონალური განვითარების პროექტიდან დანარჩენი ადგილობრივი ბიუჯეტიდან. ბუგარ მამედოვის ინფორმაციით ტენდერები შეეხება როგორც ინფრასტრუქტურულ და რეგ პროექტებს, ასევე სოფლის მხარდაჭერის პროგრამას. მისი თქმით, მარნეულის მუნიციპალიტეტში სხვადასხვა პროექტებზე ახალი ტენდერები გამოცხადდება. სადახლო სასმელი წყალი, რომელიც დასრულების ეტაპში არის, ახლოლალო სასმელი წყალი რეგ პროექტებიდან დასრულებული არის, ზემო სარალის დასრულებული არის და მიეგორახის გზა დასრულდა რეგ პროექტებიდან. ერთ-ერთი ჩვენი დარჩენილი არის, ანუ ქუთლიარის გზა დაწყებული არის, თაქალოს გზა დაწყებული არის. ერთ-ერთი უნდა დაწყებული, უნდა აი ამ დღეებში დაიწყება, შეიძლება დაწყებულიც არის სოფელ ალგეთში საბავშვო ბაღის მშენებლობა, რა, რომელიც 800,000-მდე ღირებულებას შეადგენს. რეგ პროექტებიდან, რომელიც რეგიონალური განვითარების ფონდიდან კონკრეტულად ინფრასტრუქტურის მიზნით გამოყოფილი ტრანსფერების ტენდერი დასრულებული არის, ყველა ხელშეკრულება გაფორმებული, ეხლა გამეორებ რამდენიმე ობიექტი სამუშაოს დასრულებული არის. სოფლის პროექტებზე ეხლა სოფლის პროექტების ყველა საპროექტო სახარშტაღრიცხვო დოკუმენტაციასთან დაკავშირებით ტენდერი დასრულებული არის, პროექტების ზათარის უკვე ძირითადად კარი განათება, სასმელი წყლის რეაბილიტაციები, გზების მოხრეშვები სოფლებში 12 სოფლამდე, რომელიც 12 სოფელში 400,000-ზე მეტი იყო სოფლის პროექტით და ადგილობრივი თანადაფინანსებით, რომელიც ჩვენ ადგილობრივი თანადაფინანსებით გამრიცხანებასთან დაკავშირებით 12 სოფელში ამ წელში 1-2 თვეში დასრულდება სასმელი წყლის გამრიცხვანების პრობლემა. ადგილობრივი ჩვენ ადგილობრივი სახსრების პარკლებში, რომელი ტენდერი დასრულებული არის, შარშან აშენებული დასრულებული ბიბლიოთეკის შენობის წინ დიდი სკვერი მოიწყობა, ტენდერი დასრულებული არის, ხელშეკრულება გაფორმებული არის და უნდა დაიწყონ სამუშაოები და ამ წელში უნდა დასრულდეს ეს სამუშაოები.